You are live. მოგესალმებით ყველას, გამარჯობათ. როგორ ისმის ჩემი ხმა? გამარჯობა ბატონო გიორგი. კი ბატონო, აი ხა გამოჩდით, გამარჯობა. მადლობა მოგზაურობისთვის. დაველოდოთ 2-3 წუთი, სანამ შემოგვიერთებიან. აყურებლები, მე ჯერ ვერავის ვერ ხედავ. ირა ჩანს? კი, ჩანვართ, უბრალოდ სავარაუდოდ, კი, აი 3 ადამიანი გვიყურებს, მოკლედ დავიწყოთ, გამარჯობათ, ვისთვისაც საინტერესო იქნება, ნელა შემოგვიერთდება. ბატონო გიორგი, რა თქმა უნდა, მადლობა მოგზაურობისთვის, თქვენი დროისთვის, რომ ყოველ მეორე შაბათს ესე თქვენ საქმეებს გვერდზედებთ და გვიერთდებით და ერთად ვეხმარებით ქართულ საზოგადოებას ვაწვდით მეტ ინფორმაციას კანადასთან დაკავშირებით. ქართველებს მათ შორის ვინც იმყოფება ევროპაში, ამერიკაში და სხვადასხვა ქვეყნებში. გამარჯობა ნიკოლოზ, კი ბატონო, ნიკოლოზმაც დაწერა კომენტარი, 9 ადამიანი გიყურებს ამჟამად, სულ რაღაც 1 წუთია რაც დავიწყეთ. მინდა ესეთი ინფორმაცია დავიწყო, სანამ ჩვენ სტანდარტულ კითხვა-პასუხებზე გადავალთ. დღეს საიუბილეო გამო ეთერი გვაქვს, იმიტომ რომ ზუსტად 1 წლის წინ ქართველმენი შეიქმნა. მოკლედ დღეს 1 წლის გავხდით. და მადლობა ყველას, ვინც გვადევნებს თვალყურს. ზუსტად 1 წლის წინ დავდე პირველი ვიდეო YouTube-ზე, მერე დაემატა Instagram-ი, Facebook-ი, TikTok-ი დავამატეთ, Telegram არხი დავამატეთ. მერე ბატონი გიორგი შემოგვიერთა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი ამისთვის. გიორგი გწერს, ბატონაშვილი გამარჯობა. გიორგი გამარჯობა. ჩვენი მაყურებელი არის, სულ კითხებით მოდის. ამერიკიდან არის გიორგი. და მინდა მეორე ფაქტს გავუსვა ხაზი, ჩვენს წინა ვიდეოს ძალიან დიდ ნახვებზე ავიდა ერთ დღეში 130,000 views გადააჭარბა ერთ ღამეში ჩვენმა წინა ვიდეო ამერიკასთან დაკავშირებით. მაგაზეც ცალკე მადლობას მოგახსენებთ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი დაწვრილებით მიაწოდეთ ინფორმაცია ადამიანებს ამერიკასთან დაკავშირებით. ხას უსვევ იმას, რომ ევროპა არის ძალიან დაინტერესებული ჩვენი ეთერებით, იტალიიდან წერს ბევრი, ესპანეთიდან, საბერძნეთიდან, კვიპროსიდან და ამერიკაზე ხო რა თქმა უნდა საუბარი ზედმეტი არის, ყოველი მეორე ადამიანი ამერიკიდან წერს. დავიწყოთ და სტანდარტულ კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდეთ. მე აი უკვე მომწერა ადამიანმა, ანუ წყვილი არის ამერიკიდან, ჯორჯიის შტატში არიან, აი ესეთი შეკითხვა მომწერეს. ნაბიჯ რომ გადევნებთო თვალყურსო, ვიცით რომ ბევრჯერ მეორდება ეს კითხვებიო, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ გვაქვს და რაღაცა იქნება, გავიაროთ ხელახლა. იციან ადამიანებმა უკვე რომ თუ კანადიდან, უпростоრეთ ამერიკიდან უნდა გადმოსვლა კანადაში, პირდაპირ საზღვარზე რომ მივიდეს, გააბრუნებენ უკან. შემისწორეთ უცდები, ეგრეა, ხო? უყურეთ რა შესაქმე. თუ ადამიანი გადმოვიდა ამერიკიდან და ამ ადამიანს აქ ეს ადამიანი არ ჩაბარდა ამერიკაში და ელოდება აქ ნათესავი, ამას ქვია anchor relatives, სისხლით ნათესავი, სიაში შედის და, ძმა, მამა, დედა, შვილი. ამ შემთხვევაში ამ ადამიანს უპრობლემოდ მიიღებენ. უბრალოდ ამ ადამიანმა უნდა დაადასტუროს, რომ მას აქვს ესეთი ურთიერთობა ადამიანთან, ვინც ელოდება და ამ ადამიანს ვინც ელოდება მას აქვს კანადის სტატუსი. მოხდა გათხოვთ. ამ ადამიანს არ გააბრუნებენ უკან. და იქ თუ სასამართლო აქვს დაწყებული დაუშვათ ამ პროცესს ელოდება და რაღაცა ჩაბარებით. ეს უკვე სხვა ისტორია არის. ეს უკვე სხვა ისტორია, იმიტომ რადგანაც ჩაბარდა ამერიკაში. კანადის ლოგიკა არის ესეთი. თუ ამერიკამ ესე იგი უკვე მიიღო ეს ადამიანი და განიხილავს მის საქმეს და პროცესი დაიწყო. ეს ადამიანი კანადაში ჩამოსვლისას გადადის სტატუსში, რასაც ქვია pre-removal risk assessment, რაზეც მე ბევრი ვილაპარაკე. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს შემდეგს, რომ ამერიკა ამ ადამიანს მიიღებს იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანი არალეგალურად, არაოფიციალურად შემოვა კანადაში, არ ჩაბარდება საზღვარზე. თუ ეს ადამიანი ჩაბარდება საზღვარზე, ამ ადამიანს უკან გააბრუნებენ
ამერიკაში და ეთქვიან რომ ერთ წელიწადში კიდე მოდი. ესე იგი ვიმეორებ ესეთ ადამიანს აქვს ნაკლები შანსი მიიღებს ამერიკა, მაგრამ მოგების შანსი აქვს ძალიან ცოტა, იმიტომ რომ მის საქმეს ამ შემთხვევაში განიხილავს სასაზღვრო პოლიცია, რასაც ქვია CBSA, Canadian Border Services Agency და ჩემი სტატისტიკიდან გამომდინარე, უმეტეს შემთხვევებში ეს ესე იგი ორგანიზაცია ღებულობს უარყოფით გადაწყვეტილებას, მაგრამ აქ მინდა დავამატო, რომ აი ამ კვირას ერთ-ერთმა ჩემმა კლიენტმა მოიგო, მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი და მისი დედა იყვნენ აი ესეთ სიტუაციაში, რასაც ქვია მოგება იყო და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული. ანუ შანსები გვაქვს, უბრალოდ დაბალია შანსი. შანსებია ძალიან დაბალი და მაგრამ აქ არის მაგრამ ამ შემთხვევაში ადამიანს ეძლევა სამუშაო უფლება, ამ შემთხვევაში ადამიანს ეძლევა საშუალება, ისა რა ქვია, რომ მიიღოს სახელმწიფო დახმარება და მას ექნება თავარი დოკუმენტი, რასაც ქვია refugee claimants document, ესე იგი ტოლვილის დოკუმენტი. მაგრამ აი ის რომ აი ეს ესე იგი ეპოპეა დამთავრდება პოზიტიური გადაწყვეტილებით, ამის შანსები არის ნაკლები. რატომ? იმიტომ რომ სასამართლო ამ შემთხვევაში არ ტარდება და სასაზღვრო პოლიცია როგორც თვითონ გადაწყვეტს, ისე ღებულობს, ესე იგი, მას აქვს თავისი არგუმენტები, ხო? და როცა ადამიანი ეგრე არ შემოდის და შემოდის საქართველოდან, იქ სხვა სიტუაცია, იმიტომ რომ იქ არის სასამართლო, სადაც შენ გაქვს საშუალება, რომ დიალოგი გქონდეს, ლაპარაკი გქონდეს მოსამართლესთან, ესე იგი, დაუდასტურო შენი დოკუმენტები, რაც ამაგრებს შენ პოზიციას, განიხილოს და იქ ხდება დიალოგი სასამართლოსთან და მოსამართლესთან. ამ შემთხვევაში ეს უფრო ადვილია. და როცა ადამიანი სასამართლოს გარეშე ღებულობს გადაწყვეტილებას, მე მჯერა თუ არ მჯერა და სადაც არ არის დიალოგი, ეს არის ძნელი. და ესეთია ბუნება სასაზღვრო პოლიციის, ისინი ღებულობენ ესეთ გადაწყვეტილებებს. აქვე დავამატებ, ერთი შეკითხვა არის ზუსტად მაგასთან დაკავშირებით, ქალბატონი ნანა იწერება, კითხვას ვაჟღერებ, სასაზღვრო პოლიცია რომ უარს გეტყვის, მერე შეიძლება კიდე გასაჩივრება გთხოვთ მიპასუხოთ. არა, შეიძლება ამ საქმის გაჩერება. deferral ქვია ამას, ხო? ამის გაჩერება შეიძლება. რაც გვაძლევს საქმე. ეს დროს ვიგებთ. ეს დროს გვაძლევს. კიდე შეიძლება რა ეს ვიმეორებ ისევ ანუ პირველი ესე იგი დროს ვიგებთ, შეგვიძლია გავაჩეროთ. მეორე და მეორე ეს დრო გვაძლევს საშუალებას, თუ მაგალითად ადამიანს, რომელიც გადმოვიდა ამერიკიდან, აკავს შეყვარებული, ან აქ გაიცნო შეყვარებული, მოიყვანოს ცოლად და სახელმწიფომ დაუდასტუროს სპონსორობა ამ ადამიანისთვის და ეს ამ დროს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. გასაგებია. ანუ შანსს გაძლევს, შანსი უნდა გამოიყენო რა, თუ რაღაცას შეძლებ და ნახავ ვეღაცას და გასაგებია ყველა, გამგები გაიგებს. კი ბატონო, შეკითხვა არის კიდე ესეთი, მე ხა რენდომულად ვკითხულობ, უკვე რამოდენიმე შეკითხვაა და ბავშვებთან ერთად კანადაში ჩაბარება სჯობია თუ ევროპაში? მაგალითად საფრანგეთში. ხო, ეს ცოტა ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. ინდივიდუალური საფრანგეთი უფრო ელეგანტურია, უფრო ლამაზია და უფრო სექსუალურია, ესე ვთქვათ. კანადა ნაკლებად, იმიტომ რომ ევროპა ესე იგი არსებობს ათასობით წლებით, იქ ძალიან კარგი არქიტექტურაა, იქ კაი კინემატოგრაფია და სიმღერები და უფრო ელეგანტურად აცვიათ ხალხს. კანადა არსებობს 150 წელი, მაგრამ აქ ჩამოდიან საფრანგეთიდან იმიტომ, რომ აქ არის მეტი ხელფასები, აქ არის ნაკლები ბიუროკრატია და აქ უფრო ადვილია კონვერტირება. თუმცა უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, რა არის თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი. კი, ძალიან სწორი შეფასება იყო, თავიდან რომ ჩამოვედით, ანუ ალბერტის პრემიერმაც დენიელა სმიტი, ვინც არის, მაგანაც თქვა, რომ თუ სილამაზე გინდათ ევროპაში წარწმუნდეთ, აქ ჩვენთან უნდა იმუშაოთ, მოკლედ სწორი არის. ამერიკიდან კი მომწერეს კიდე მთხოვეს ეს შეკითხვა გამიჟღერებინა, თუ გვექნება დრო, აი ესეთი პასუხი რომ დავყოთ ნაწილებად, პირველი, მეორე, მესამე, დაუშვათ აღმოჩნდნენ ადამიანები კანადაში ამერიკიდან და აქ შიგნიდან ჩაბარდნენ.
დიახ. საზღვარზე არ მივიდნენ და უკვე შიგნით აღმოჩნდნენ, რაღაცნაირად გადმოვიდნენ, რაც მარტივია, ყველამ იცი როგორ შეიძლება გადმოსვა და ჩაბარდნენ. აი, შემდგომ როგორ ხდება, აი, პირველი რას ვაკეთებთო, დახმარება თუ გვექნება, ქირა, ბანკი, მეორე. რომ მივყვეთ პროცედურა, აი, პირველი, მეორე, მესამე, რომ ჩამოვყვეთ, რა ფორმულას უნდა მივყვნენ? მადლობა. ეს ადვილი ის არის, რა ქვია, კითხვა. ეს კი კი ბატონო. პირველი ამ ხალხს, რომლებმაც ამოყეს თავი კანადაში და არალეგალურად გადმოვიდნენ ამერიკიდან, მათ სჭირდებათ ლეგალიზაცია. როგორ ხდება ლეგალიზაცია? უნდა მიმართონ ან ემიგრაციულ ადვოკატს, ან ემიგრაციულ პარალეგალს, რომ ეს ხალხი ჩაბარდნენ. ჩაბარებისთვის არის საჭირო ორი რაღაცა. საჭიროა ესე იგი ისტორიის დაწერა, რასაც ქვია basis of claim narrative, სადაც ადამიანი უხსნის, რატომ ესე იგი ეშინია მას დაბრუნება საქართველოში. რა მოტივები აქვს, ვინს დევს, ვინ არის მტრედი. ამის შემდეგ ივსება კიდე ეგრეთ წოდებული პორტალი და ეს ისტორია გადათარგმნილი ინგლისურ ენაზე, თუ მე მომართავენ, მე ვთარგმნი ამ ინგლისურად ამ ისტორიას და პორტალი, რომელსაც მე ვთარგმნი, ეს მიდის ემიგრაციაში. მეორე, იძახებენ ამ ადამიანს უკვე საიმიგრაციო იმაში რა ქვია, ოფისში. ამასთან ერთად უგზავნიან სამედიცინო ფორმებს. ამ ადამიანმა უნდა გაიაროს სამედიცინო ესე იგი შემოწმება, არსებობენ ეგრეთ სპეციალური ემიგრაციული ექიმები, რასაც ქვია panel physicians. რაღაც მომენტში ამ ადამიანს გამოუძახებენ საიმიგრაციოში და იქ მიიღებს დიდი ალბათობით ტოლვილის ფურცელს. ისე იგი, რაც შეეხება სამუშაო უფლებას, აქ არის ცოტათი სხვანაირი პროცედურა. აქ ცალკე უნდა შეივსოს აპლიკაცია სამუშაო უფლებისთვის და სხვა ტოლვილებთან განსხვავებით, რომლებიც პირდაპირ საქართველოსთან ჩამოდიან და იმათ ავტომატიურად უსწრებენ, კიდე უნდა გადაუხადოს სახელმწიფოს ესეთი პოშლინა $120. იმის შემდეგ, როცა ადამიანი უკვე ღებულობს, აი აღიარებას, ჩვენ მივიღეთ დოკუმენტები და ამ ადამიანს ანიჭებენ ეგრეთ წოდებულ UCI ნომერს. Unique Client Identifier. ამ ადამიანს აქვს უფლება აიღოს უკვე სოციალური დახმარება. და აი ესე. და მე უკვე სლიანდაგებზე დგას და ელოდება ეს რაღაც მომენტში, ამის შემდეგ მეოთხე სასაზღვრო პოლიცია ეთქვის, რომ ესე იგი თქვენი საქმე გადმოვიდა ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ, რომ თქვენ ამერიკაში გქონდათ საქმე გახსნილი და ეს იყო შეჩერებული, იმიტომ რომ გადმოხვედით აქ და ესე იგი თქვენ უნდა შეავსოთ აპლიკაცია, რასაც ქვია pre-removal risk assessment 15 დღეში. და ამ აპლიკაციას ავსებს ესე იგი ადვოკატი. ამასთან ერთად ესე იგი ისტორია როცა უკვე ჩაბარებულია, ადამიანი აგროვებს დოკუმენტებს, რომელიც ამაგრებს მის პოზიციებს და უხსნის პოლიციას, რატო მას ეშინია საქართველოში დაბრუნება და მერე სადაც 8, 9, 10 ხანდახან 13 თვის განმავლობაში, ან შეიძლება 7 თვის ეს დამოკიდებული რომელ თაროზე აღმოჩნდება ეს საქმე, ის ელოდება პასუხს. ამ პერიოდის განმავლობაში თუ ეს ადამიანი მაგალითად უცოლოა, ან არ არის გათხოვილი, შეუძლია იპოვოს ან მანამდე ისე შეუძლია იგი დაიცნოს, ან ვიღაცა შეუყვარდა მაგალითად ადამიანი, ვინც დათანხმდება მის სპონსორობას და პარალელურად შეუძლია ეს პროცესი დაიწყოს. თუ ისე მოხდება, რომ ეს პოზიტიური პასუხი ამ ადამიანს, რომელიც თხოვდება, ან რომელსაც ცოლი მოყავს და მისი მომავალი ცოლი და ისა მეუღლე, ქმარი ასპონსორებს ამათ და აკმაყოფილებს ამ სტანდარტებს, ამ შემთხვევაში ეს იგი მას უკვე აღარ ემუქრება არავითარი უარყოფითი პასუხი. ამიტომ ესეთი პროცესები უნდა ჩქარა უნდა შეასრულოს. კი ბატონო, ყველას გასაგონად, ვინც მაგას აპირებთ, როგორც კი გადმოხვალთ, სამუშაო უფლებასთან ერთად მოკლედ დაიწყეთ ძიება.
შეუდგები კითხვის რამოდენიმე კითხვა უკვე დასმული და დავიწყებ გაჟღერებას. მადლობა ყველას, ვინც აქტიურობთ, ვინც კითხვებსავთ, ვეცდებით ესეთ სწრაფ რეჟიმში, კითხვა-პასუხის რეჟიმში უცებ მივყვეთ და მოგაწოდოთ თქვენთვის ასურველი ინფორმაცია. მოკლედ, ქმარი ან ცოლი თუ ყავს კანადაში, ეს ანუ ცოტა კითხვა ჩამოუყალიბებელია, რას ქმარი ან ცოლი თუ ყავს კანადაში, ეს არის, მოკლედ ცოტა ვერ გავიგე. ბავშვებთან ერთად ჩაბარება, ეს გავიარეთ. ქმარი, მოკლედ წავიდა. ქმარი თუ ყავს კანადაში და ამერიკიდან გადმოდის ცოლი, ოღონდ ამერიკაში სასამართლოს მოლოდინშია. ესე იქნება, ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ქმარი ყავს ამერიკაში, ესე იგი, ეს ადამიანი რჩება იმ რეჟიმში, რომელშიც ის იყო და ეს ადამიანი, აი მაგალითად, ჩამოვიდა ქმარი, ან ჩამოვიდა ცოლი პირდაპირ კანადაში და მერე გადმოდის ქმარი ან ცოლი ამერიკიდან, რომლებმაც უკვე გაიარეს პროცესი ჩაბარდნენ, ხო? კი, აი ზუსტად ეგ კითხვა. ხო, ცოლს და ქმარს ელოდება ერთი ბედი და მის საქმეს განიხილავს სასამართლო, ვინც კანადაში ჩამოვიდა პირდაპირ და ვინც გადმოვიდა, მის საქმეს განიხილავს ესე იგი პოლიცია, სასაზღვრო პოლიცია. ხო და ეგ როგორ გამოდის მერე, ვინც აქ ჩამოვიდა, გამოდის რომ იმას არა ამერიკიდან, საქართველოდან, იმას განიხილავს სასამართლო და მეუღლეს, ვინც ამერიკიდან გადმოვიდა კანადაში, იმას განიხილავს პოლიცია. ერთზე შეიძლება სხვა პასუხი იყოს, მეორეზე სხვა პასუხი? კი, შეიძლება ეგრე იყოს. რაღაც გაერთიანება და ერთად მოხსენება, რომ ერთ საქმეში იყოს, ეგრე როგორც მივხვდი არ გამოვა, სწორია? ხო, არა. ოკეი, გასაგებია. გიორგი, კითხულობ შენ შეკითხვას. რამდენი ვაჟღერებ კითხვას, რამდენი ხნით ჩერდება სასაზღვრო პოლიციის დეპორტი? სიტყვაზე არ მინდა ხელის მოწერა, მაგრამ მინდა მაქსიმალურად დიდი ხნით გავჩერდე კანადაში, რა არის მინიმუმი მინიმალური ვადები. ხო, ესეთი სტატისტიკა არ არსებობს ოფიციალური, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, სადღაც 8-9 თვე. შეიძლება იყოს 10 თვე, შეიძლება იყოს 14 თვე, შეიძლება იყოს 15 თვე, შეიძლება იყოს 7 თვე. ეს არის დამოკიდებული იმისაგან, ვის ხელში ჩავარდება თქვენი საქმე და რომელს ოფიცერს დაავალებენ, ესე იგი, აი ამ ფაილს, ხო? შემდეგ, როცა თქვენ გიძახებენ იქ, რომ ესე იგი, გაგიზიარონ მათი გადაწყვეტილება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ იმ დღესვე ესე იგი, გაგადეპორტებენ, ხო? თქვენთან ათანხმებენ, როდის გინდათ დატოვოთ ქვეყანა. ესე იგი, გეკითხებიან თქვენ სახსრებით იყიდით ბილეთს, თუ ჩვენ გიყიდოთ ბილეთი. და ესე იგი, ადამიანს უნდა ჩაბაროს თავისი პასპორტი, თავისი მართვის მოწმობა, სხვა დოკუმენტები და ის ელოდება და იმ დროს, როცა ეტყვიან, რომ აი ამ დროს არის შენი თვითმფრინავი, მოდის და ესე იგი ბრუნდება საქართველოში. ესე იგი, არიან ხალხი, ვისაც ეს არ აწყობს და მაინც უნდათ აქ დარჩენა. ეს ადამიანები მერე იმალებიან. და ხდებიან არალეგალები, ხო? რო გითხრათ, რომ აი აქ პოლიცია ატარებს რეიდებს ტორონტოს ქუჩაში და ეძებს აი სად არის, როგორც ხდება ამერიკაში, ეს რაღაცები არ ხდება. მაგრამ თუ ეს ადამიანი როგორღაც შეეჩეხა სახელმწიფოს პოლიციის სახით, საავადმყოფოში მოხვდა და იქ დაარეგისტრირეს, რომ არალეგალია, ან მაგალითად გზაზე გააჩერა პოლიციამ და გასინჯა მისი დოკუმენტები, მათ აქვთ ბაზა და კომპიუტერი ყველაფერი, ხო? ესეთი ადამიანი შეიძლება გახდეს აი ესეთი მსხვერპლი აგრესიის, ესე იგი, მას დაავლებენ ხელს და პირდაპირ უკვე გააქენებენ, მაშინ რა ქვია. აგრესიის რა გითხრათ, მაგრამ აგრესია უფრო ამერიკაშია, გასაგები აქ მეც კი ეგ შემეკით, რევერანსები არ იქნება, იმიტომ რომ მას ეტყვიან, რომ ჩვენ და გაგაფრთხილეთ, უნდა თქვენ დაარღვიეთ ეს წესი და ამიტომ აი ესე არის.
კი, მე Mhm. გაჟღერდა ეგ შეკითხვა ჩემთან სხვა შორის კონსულტაციაზე, მანდო დაძდევენო და აქ არავის არ დაძდევს, უბრალოდ სადმე თუ მოხვდებით, აი მერე მშვენიერი პასუხი გაიცა პარალელგალის მხრიდან. Mhm. კითხვები გვემატება, ვერ ვასწრებ საკითხვას, ნელა გადავიდეთ შენ და ქმარი გავიარე, გამარჯობა, თუ ადამიანს ამერიკაში აქვს საბანკო დავალიანება, კერძოდ კრედიტ კარტები გახარჯული, კანადაში ჩაბარების შემთხვევაში რა ხდება? შეუშლის თუ არა ალბათ მაგას გულისხმობს შეუშლის, იმიტომ რომ ეს ამოვარდება, იმიტომ რომ ყველაფერი რაც ადამიანს აი დანაშაულებები აქვს ამერიკაში, ეს ჩანს აქვს, იმიტომ რომ როგორც მე აგეხსენით, ამერიკას და კანადას და კიდე ინგლისს, ავსტრალიას და ახალ ზელანდიას, რადგანაც ეს ქვეყნები არიან კანადის გვირგვინის ქვეშ და ამერიკასგან და საერთო ბაზა აქვს, ეს ყველაფერი ჩანს. ხო, ამიტომ ეს ერთი სისტემაა და თუ იქ რაღაცა დანაშაულია, რასაკვირველია, ეს ამოვარდება აქ. ხო, დავალიანება თუ გაქვს, ხა დავალიანება ყველას აქვს, ეგ დანაშაული არ არის, მაგრამ ხო, უნდა მოაგვაროთ, კი. კი ბატონო, ესე არ იქნება, რომ აქ თქვენ ჩამოხვედით და ავტომატურად სუბთავდებით და ესე იგი ბატონო, ყველა მოკლედ ვერ პრობლემას განოლდებით. ვალი რჩება და ხო, თუ საქართველოში წახვალთ, კი, ეს შეიძლება, იმიტომ რომ იქ უკვე ვეღარ მოგაკითხავენ ესენი და ესეც აკეთებენ ძალიან ბევრი ხალხი სხვათა შორის. თანხად გააჩნია აკეთებენ ალბათ. ვალებს და მირბიან იქ და მერე აგინებენ კანადას კიდე რატომღაც ეს ხალხი. ეს ძალიან მაკვირვებს, ხო? მეც მაკვირვებს ეგეთი რაღაცები, მაგრამ ჩვენ თავზე იმის მაგალითად რომ მადლობლები იყვნენ და ხო, კარგით. მეც ძალიან ბევრი უკმაყოფილო ადამიანი მხვდება. უბრალოდ რა არის, იცი, ჩემ აზრს გამოვთქვამოცებ და გავაგზავნებ ამ შეკითხვებს, არ მინდა ხა პოლემიკაში ამ თემაზე შევიდე. მუშაობას არა ვარ შეჩვეულების. მე სანამ მე ვამბობ ჩემ თავზე, ჩემ გამოცდილებაზე, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მეც რო ჩამოვედი, არ ვიყავი მზად იმდენად კანადისთვის, აი მაგიტომ ვაკეთებ ამ პროექტს, რომ ვისაც გადაწყვეტილი აქვს უკვე კანადაში წამოსვლა, დაახლოებით გააზრებული ქონდეთ, სად მოდიან და რა სისტემაში მოხვდებიან. აქ უნდა იმუშაოთ. ძალიან ბევრი უნდა იმუშაოთ, 12 საათი უნდა იმუშაოთ, 10 საათი უნდა იმუშაოთ. თუ ბანკში მუშაობდით, სადმე ოფისში მუშაობდით, გიორგის სიტყვებს დავესესხები, უნდა დაიწყოთ, ეს უნდა ჩამოიფერთხოთ აეროპორტში, დაიწყოთ ყველაფერი ნოლიდან. შეიძლება მშენებლობით დაიწყოთ, შეიძლება მიმტანად დაიწყოთ, მოკლედ skills worker როგორ არის, ანუ კვალიფიციური სამსახური აქ საკმაოდ რთული არის, სხვა ქვეყნიდან რო ჩამოხვიდე და უცებ კვალიფიციური სამსახური დაიწყო. ეს პატარა ის ჩემი აზრი გავაჟღერე, გავაგრძელებ შეკითხვას. ვიზაზე რო შევასო და მომცეს კანადამ ჩვეულებრივად გადმოვალ ამერიკიდან, რამე პრობლემა ხო არ შემექმნება საზღვარზე. მე როგორ აი არ ვიცი ხა რა პრობლემა თუ ადამიანს აქვს ვიზა კანადის, გასაკვირველია შეუძლია შემოვიდეს კი, აბსოლუტურად. და ნებისმიერ ვიზიტორ ვიზაზე ალბათ საუბარი ტურისტულზე, ხო? კი, აბსოლუტურად კი. შევა რა პრობლემაა? კი, არა პრობლემაა. მაინტერესებს იტალიის მოქალაქემ როგორ შეიძლება მოიპოვოს მუშაობის უფლება. კაი შეკითხვაა, მადლობა. გისმენთ ბატონო გიორგი. იტალიის მოქალაქემ ან პასპორტი იტალიისა. ესე იგი ჩამოდის იტალიის პასპორტით და იტალიური პასპორტის მქონებს აქვს უვიზო შემოსვლა და თუ აქ არსებობს ესე იგი კომპანია და დამსაქმებელი, რომელიც შემოსთავაზებს ამ ადამიანს კონტრაქტს, ესე იგი ის მიიღებს ამ შემთხვევაში სამუშაო უფლებას. თუ ბარდება ეს იტალიის მოქალაქე როგორც აქ ტყოლვილი, ავტომატურად არა, მაგრამ მას აქვს უფლება რომ მიიღოს სამუშაო უფლება. აი როგორც ქართველების შემთხვევაში, ხო? ხო და მოშა გათავდა, მაგრამ ეს არის ძნელი დამსაქმებელის პოვნა, იმიტომ რომ კანადის სახელმწიფო იცავს თავის ბაზარს და სახელმწიფოს იმ დამსაქმებელმა უნდა დაუმტკიცოს, რომ ვერ იპოვა ადეკვატური სპეციალისტი კანადაში და ამიტომ იყვანს იტალიელ, ესპანელ, ქართველ, სომეხ ან კიდე სხვა სპეციალისტს. ეს არის ესეთი პროცედურა. იმ დამსაქმებელმა უნდა გამოაცხადოს საიტებზე, რომ აი მე ვეძებ ამ სპეციალისტს და უნდა აჩვენოს სახელმწიფოს, რომ აი მე ვეძებდი
რაღაცა გარკვეული დრო, მაგრამ ესე იგი არავინ არ გამომეხმაურა და ამიტომ მე ვიყვან ამ იტალიის იმას, რა ქვია, მოქალაქეს. აქ დავამატებდი კიდე, ეხლა რაც საუბრეთ, ამას ქვია LMIA, ხო, თუ არ ვცდები, დახურული სამუშაო უფლება, ხო? მარტო იმ კომპანიაზე შეიძლება მუშაობა, თუ არ კი, ვცდები, სწორია? აბსოლუტურად კი. კი, აი კი. ეს LMIA ძირითადად ვრცელდება ისეთ დამსაქმებელზე, სადაც არის სამუშაო, რისი გაკეთებაც არ სურთ კანადელებს. ეს არის ძირითადად აი მძღოლები, რომლებსაც ესე იგი ტვირთი გადაყავთ აი დიდ მანძილზე, ტრაკ დრაივერები ეგრეთ წოდებული, ხო? ოკეი. იმიტომ რომ აი განსაკუთრებით ზამთარში ძალიან ძნელია აი ამ გზებზე გადაიტანო ეს დიდი ტვირთი ამ ხელა მანქანას, საშიშია რისკები. ერთ ადგილიდან მეორე ადგილზე, ხო, მაგალითად ტორონტოდან ვანკუვერში. და კანადელები არ უნდა ამის გაკეთება. ან არის მაგალითად ქარხნები, სადაც არის ძალიან მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობა და ისინი ვერ პოულობენ თავიანთ ესე იგი მუშაკებს კანადაში და ამიტომ ისინი იყვანენ სხვა ქვეყნებიდან. ხო, ეს არის ელემენტი. ეს არის ერთ-ერთი და მეც დავამატებდი ჩემი მხრიდან გუშინ დავდე პოსტი მაგაზე Federal Skilled Workers, აი ესე ქვია პროგრამა, ეკონომიკური პროგრამა, შეგიძლიათ გადახედოთ და თუ თქვენ თავს დაინახავთ, გამოცდებია შესაძლებელი, შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ და პირდაპირ PR-ით ჩამოხვიდეთ და გახსნილი სამუშაო უფლება გაქვთ. კონკურენცია დიდია, მაგრამ სამაგიეროდ ყველაზე მოკლე გზა არის აქ ჩამოსვლის, Express Entry ესე ქვია. მიდევს ერთ პოსტი გუშინდელია და შეგიძლიათ გადაიკითხოთ, დეტალურად არის სახსნილი ნაბიჯ-ნაბიჯ, ესე მაგალითია მოყვანილი. იტალია გავიარეთ, შემდეგი ანუ სასამართლო არ ჩატარდება, პოლიცია წყვეტს ამ ადამიანის ბედს. მე გაგცემთ პასუხს, თუ ამერიკიდან შემოდის ადამიანი არალეგალურად, რაზეც უკვე ბატონმა გიორგიმ ისაუბრა, კი პოლიცია შევს. თუ აეროპორტში ბარდებით საქართველოსდან სასამართლო შედგება. მე უკვე შემიძლია პარალეგალი ვიყო ბატონო გიორგი. ესეთი რაღაცა ინფორმაცია მოგცემთ ლიცენზიას. კი, მაგრამ თქვენს ლიცენზიას გამოვიბარებ. გამარჯობა, მაინტერესებს თუ ადამიანს აქვს რაიმე სახის ქრონიკული დაავადება, არ იგულისხმება რაიმე მკვეთრად გამოხატული, უბრალოდ რამდენად მეტი შანსი არის ამ პირიქით ნაკლები რეზიდენტის სტატუსის მიღებაში. საინტერესო შეკითხვა, არ ვიცი, აბა შეძლებ პასუხს ამაზე. შეგიძლიათ გაიმეოროთ აი ბოლო წინადადება, აპატიოთ. ბატონო, ესე იგი, გამარჯობა, მაინტერესებს თუ ადამიანს აქვს რაიმე სახის ქრონიკული დაავადება, არ იგულისხმება რაიმე მკვეთრად გამოხატული, უბრალოდ რამდენად მეტი შანსი არის ამ პირიქით ნაკლები რეზიდენტის სტატუსის მიღებაში. რაღაც მედიცინასთან. აქ რა შესაძლოა? თუ ახდენს გავლენას კითხვა ამაში მდგომარეობს. აი, გასაგებია, გავლენას ახდენს იმ გაგებით, რომ რასაკვირველია კანადაში ჩერდება ჯამთელი ხავდი. მეორე რაღაცა არის ესეთი რაღაცა, რასაც ქვია ჰუმანიტარული პროგრამა. აი, დაუშვათ ადამიანმა წააგო სასამართლოები, აპელაციები, მაგრამ მას აქვს ისეთი ავადმყოფობა, რომელიც არ იმკურნება მაგალითად საქართველოში, ან სხვა ქვეყანაში, სადაც უნდა დაბრუნდეს, ხო? საინტერესოა. ხო, ამ შემთხვევაში ის იძახის, რომ მე ვერ დავბრუნდები საქართველოში მაგალითად, იმიტომ რომ აი ეგეთი აპარატურა, ეგეთი წამლები, შესაძლებლობები, როგორიც არსებობს კანადაში, აი ჩემ ავადმყოფობისთვის არ არის. ამიტომ ესე იგი შემიცოდეთ, გაგებით მოეკიდეთ ამ საქმეს და აი ეს არის ჩემი არგუმენტი, რატომ მინდა ხო. ამან შეიძლება ითამაშოს როლი, რასაკვირველია. ესე იგი ეს როცა არის ჰუმანიტარული, ხო, ეს როცა არის ჰუმანიტარული პროგრამას მიმართავს ადამიანის. ჰუმანიტარული პროგრამით ადამიანს შეუძლია დარჩეთ, მაგრამ მისი ესე იგი გადაეპორტების პროცესი და ჰუმანიტარული ეს განხილვა მიდის პარალელურად. თუ ადამიანს აქვს მაგალითად ეგეთი ავადმყოფობა, ან მაგალითად მას ყავს აქ შვილები, კანადელი მოქალაქისაგან, ხო, ან პერმანენტ რეზიდენტისაგან, ხო, რომელიც არის მისი სპონსორი და ამ შვილებს სჭირდებათ მამა ან დედა. სასამართლო გადაწყვეტს ამ ბავშვების ესე იგი ინტერესების გამო, იმიტომ რომ ბავშვების ინტერესია ძალიან მნიშვნელოვანი აქ. ამიტომ რომ ბავშვებს სჭირდებათ მამა ან დედა, ამიტომ ერთ-ერთი არგუმენტია, რატო უნდა დავტოვოთ ეს ადამიანი. და რაც შეეხება ავადმყოფობას,
აი ჩვენ ამ ადამიანს ვტოვებთ აქ, იმიტომ რომ აქ ესე და ეს ავადმყოფობა, ესაა დადასტურებული ექიმების მიერ და ეს არის ძალიან იშვიათი ესე იგი ავადმყოფობა, რომელიც არ ინკურნება საქართველოში. იმიტომ ამ ადამიანს ვტოვებთ აქ. მოსწრება. კეთილი, ძალიან კაი. ფიქრობ ძალიან საინტერესო და ამომწურავი იყო. როგორც მივხვდი, კარგი იქნება თუ მიმართავს თუ რამე პროცესებში წააგებს ჰუმანიტარულ პროგრამას უნდა მიმართოს. შევასწავლოთ ალბათ. საინტერესო იყო, ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა ესე იგი ძალიან ბევრი შეკითხვა ხარ გამოვჩე რენდომ ესე გადარიგით მივყვები. გამარჯობა საქართველოსთან ვიზიტ წამოსვლას თუ ვიზიტ გარეშე ჩამოსვლა რომელიც ჯობს რომ სამუშაო და ცხოვრების უფლება აუღო ყველაზე ნაკლები ვიცი კანადაზე. ვიზიტ წამოსვლა თუ ვიზის გარეშე წამოსვლაზეა საუბარი კანადიდან? ვიზის გარეშე ვიზა თუ უნდა წამოხვიდე. ხო, პასუხი არის ძალიან მარტივი. ესე იგი, თუ ვიზის მიღება, როგორც ბევრჯერ აღნიშნე, ძალიან ძნელია მოქალაქისთვის იმ ქვეყნის, სადაც არის სიღარიბე და სადაც არსებობს სტატისტიკა, რომ ეს ადამიანი, რომელიც ჩამოვა, მიმართავს ამ სახელმწიფოს, რომ დარჩეს და სახელმწიფო ამ ადამიანზე დატოვებს, ხარჯავს ძალიან ბევრ ფულს. მაგრამ რადგანაც ვიზის მიღება ძალიან ძნელია, ბევრი პოტენციალური ტოლვილები ყიდულობენ ყალბ პასპორტებს, ყალბ დოკუმენტებს და ჩამოდიან ესე და რო შემოდიან ქვეყანაში იძახიან, რომ ჩვენ შემოვედით ყალბი დოკუმენტებით, იმიტომ რომ სხვა საშუალება არ ქონდა შემოსულიყავით აქ, რადგანაც ჩვენ სიცოცხლეს ემუქრება დიდი საშიშროება. ამ შემთხვევაში, ესე იგი, თუ ვიზით შემოდის ადამიანი და უნდა ჩაბარება, ეუბნება რომ მე ჩამოვედი აი ვიზით, მაგრამ ეს არის ყალბი ვიზა ან აი გამიკეთეს ფულით, იმიტომ რომ იმ დოკუმენტებში, რომელიც შეავსო ჩემმა აგენტმა, იყო მითითებული არასწორი ინფორმაცია ყალბი რომ მიმეღო ვიზა და მე ამაში გადავიხადე ესეთი თანხა, ხო? თუ შემოდის, ესე იგი, ყალბი დოკუმენტებით, ეუბნება რომ ეს ყალბი დოკუმენტი შემოვედი, ზოგი ხერს ამ დოკუმენტს ქვეყნის, ესე იგი, რომელიც, ესე იგი, რომელ ქვეყანასაც აქვს uvizო შემოსვლა კანადაში და კარგი იქნება რომ აი როგორც ბევრჯერ აღნიშნე, ქართული პასპორტი არ დაქცევთ, თქვა ესა ჩემი ნამდვილი პასპორტი, ესა ჩემი ყალბი პასპორტი, ან ყალბი პასპორტი არის ესე იგი გავანადგურე თვითმფრინავში და მინდა ჩაბარება და აი სცენარზე მოიგებს არ მოიგებს ეს არ ახდენს არავითარ იმას გავლენას, იმიტომ რომ ესე იგი მთავარია ადამიანისთვის შემოვიდეს კანადაში, ესმით აი ჩაჯდეს იმ თვითმფრინავში, რომელიც მოფრინავს კანადაში და აქედან მას უკვე აღარ გაადეპორტებენ უკან და ეს როგორც მე აღნიშნე ბევრჯერ ეს ლაპარაკი თუ შენ ესე იგი არ დახევ ამ დოკუმენტებს უკან გაგადეპორტებენ, ეს არ არის სწორი. იმიტომ რომ კანადის სახელმწიფო იმდენად ძლიერია, რომ არავითარი ეგეთი რეკომენდაციები არ გააჩერებს მესასურეს თუ უნდა მისი გადეპორტება, რომ ეს ესე იგი თუ არ აქვს, მეშინია და არ გავატე. ეს სისულელეა აბსოლუტურად. ხო, ამიტომ აი ესეთი სცენარები არსებობს. მე კიდევ ვიმეორებ, მე ურჩევ სულ ყველას არ დახიოთ, როგორც მინიმუმ არ დახიოთ თქვენი ქართული პასპორტები, იმიტომ რომ თუ დახევთ ამ პასპორტებს და გაანადგურებთ, ამ შეგექნებათ თქვენ კი არა, აგენტს კი არა, თქვენ შეგექნებათ ბევრი პრობლემები, იმიტომ რომ ბანკის ანგარიშის გახსნა იქნება ძალიან ძნელი, ველფერის მიღება იქნება ძალიან ძნელი, ჩაბარება იქნება ძალიან ძნელი და ეს არის დაკავშირებული სიზნელებთან. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია ეს არ გააკეთოთ, მაგრამ ეს უკვე თქვენი საქმეა, როგორც ჩემი საქმეა, მოგცეთ მკაფიო სურათი რა გეუბნებათ. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო. ამაზე მე მახსოვს თითქმის ყველა ეთერის დროს საუბრობთ ამაზე, როგორც ჩანს, ამაზე თქვენ ტყუილად არ საუბრობთ, რაღაც კუდები აქვს ამას გამომული და იმიტომ რომ მე ვეუბნები ერთი რაღაცას, ჩამოდიან ხო, მე ვეუბნები, რატო დახიეთ პასპორტი. იმიტომ რომ ვიღაცა პეტრემ ვასომ დამარიგა რომ ესე გააკეთე, მეთქი, აი რა ავტორიტეტი აქვს იმ ადამიანს, მე რო ამას ვიძახდი, მე ვცხოვრობ აქ, მე არსად არ ვიმალები, მე ჩემი სახელი და გვარი თვარ, მე არ ვმალავ ჩემს სახელს და მე ესე იგი თუ მე რატო უნდა იმიტომ რომ მე მაქვს მოგებები და მოგებებსაც აქვს ყველა სახელი და გვარი და
ეს ამას ვაზიარებს Facebook-ზე და თუ კითხვები გაქვთ იმ ხალხთან, ვისთანაც მე მაგ გადაგებული სურათები, ესეთი ტრადიცია ხდება, რომ ვინც იღებს, იმასთან ვიღებ სურათები. შეგიძლიათ დაუკავშიროთ და ელაპარაკოთ. აი იმ ადამიანს, ვინც ესეთ რეკომენდაციებს გაძლევთ და ვისაც თქვენ უგონებთ, ის ადამიანი იმალება, ის აკეთებს არალეგალურ საქმეს. მას უხდით ფულს, ხომ? და კიდე გიფუჭებთ აქ საქმეს. აი ესე იგი მითხარით მიზეზები, რატო იმათ უნდა დაუჯეროთ და რატო მე არ უნდა დამიჯეროთ, გესმით? და ეს თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, გესმით? იმიტომ რომ მე არავითარი მოტივები არ მაქვს, რომ მე თქვენ მოგატყუოთ. იმ ადამიანს აქვს მოტივები, იმიტომ რომ თუ თქვენ ჩააბარებთ ამ უცხოურ პასპორტს და ქართულ პასპორტს, აი ამ გაკეთებული ვიზით ისინი მიხვდებიან, აი რომელი სინდიკატი და რომელი ესეთი მაფიოზური სტრუქტურა ამას ამზადებს. აი ამის შეშინებით, მაგრამ მათ კვალზე გადიან, ერთი სიტყვით ხო ეგ და არის. ამაში არ გიტყდებიან და იძახიან სხვა რაღაცას გეუბნებიან და ვითომ ეს თქვენ სასარგებლოა. კითხვას ვაჟღერებ, ზოგადად რომ მითხრათ, როგორც დილეტანტს, რა გზები არსებობს კანადაში ლეგალურად ჩამოსასვლად. პირველი დავასვენოთ ბატონო გიორგი და გეტყვით, რომ ეს არის ყველაზე მარტივი ტურისტული ვიზის აღება, მანდაც ძალიან სირთულეებთან არის დაკავშირებული, მაგაზე ცალკე ვილაპარაკებთ მერე თუ გნებოთ მომწერეთ პირადში და მეც რაღაც ზედაპირულად ინფორმაციას გეტყვით. არის კიდევ უამრავი ფედერალური და პროვინციული პროგრამები, ყველაფერი დაპოსტილი მაქვს, ვიდეოებიც მაქვს მაგაზე ჩაწერილი, შედით ჩემ გვერდზე, გადაიკითხეთ, სათხედავთ საკუთარ თავს და Federal Skilled Workers არის, აი ეს სწავლით შეგიძლიათ ასევე ჩამოხვიდეთ. უფრო დეტალურად კითხვები თუ გეჩნდებათ, მერე უკვე ვისაუბროთ კონსულტაციაზე მაგაზე. მე შემიძლია დავამატებ იმას, რომ ადვილი გზები სამწუხაროდ არ არსებობს. არ არის. ყველა გზები არის ძალიან რთული, მაგრამ ამ რთულ გზებში, ჩემი თვალსაზრისით, ყველაზე ადვილი არის ტოლვილის გზა. რატომ? იმიტომ რომ ტოლვილის პრობლემა უბრალოდ შევიდეს თვითნავში, რომელიც მოდის კანადაში და მერე აქ ჩაბარდეს. რადგანაც ეს ადამიანი არის საქართველოდან, ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. ისტორიას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელ ქვეყნიდან არის ეს ადამიანი. თუ შვეიცარიიდან არის მაგალითად ერთი ისტორია, თუ საქართველოდან მეორე ისტორია. თუ ჩრდილოეთ კორეიდან ეს სხვა ისტორია. რომ ადამიანი მაგალითად თუ ჩამოდის და ავიღოთ ესეთი ექსტრემალური ვარიანტი, ჩრდილოეთ კორეა, ხო? მნიშვნელობა არ აქვს, ეს ადამიანი იყო პროფესორი ჩრდილოეთ კორეაში, იყო კოსმონავტი, იყო ტანკისტი, დურგალი, კაფელშიკი იყო, თუ ბირჟაზე იჯდა და არაფერს არ აკეთებდა, ხო? მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აქ იციან, რომ კორეაში, ჩრდილოეთ კორეაში არის პრობლემები, რბილად რო ვთქვათ, ადამიანის უფლებებთან. და იქ ადამიანი ვერ იცავს თავის თავს ამ განუკითხაობისაგან. სამწუხაროდ ჩვენი სამშობლო მიდის აი ეგეთ ჩვენცერის მიმართულებით კი არ მიდის აი ამ მიმართულებით და რადგანაც აქაც იციან რომ ჩვენ ქვეყანას სამშობლოში არის დაჭერილი პრეზიდენტი, არის დაჭერილი რამოდენიმე ოპოზიციური ლიდერი, ახალგაზრდა ბავშვებია, ახალგაზრდა ბავშვები და ეხლა უკვე უბრალოდ გამოშვაც არ შეიძლება ლაიკის გულისთვის, გამოთქმის გულისთვის და გადაწყვეტილებებს ღებულობენ ინსტიტუტები კი არა, როგორც აქ არის. აქ არის პარლამენტი, აქ არის პრემიერ-მინისტრი, აქ არის სასამართლო, დამოუკიდებელი სასამართლო. მეუკერძოებული სასამართლო. ხო, მე ამას ვიძახი, იმიტომ რომ მე თვითონ მუშაობ სასამართლოში და იქ ეს არის იმიტაცია სასამართლოსი, იმიტაცია დემოკრატიის და იმიტაცია, რომ ეს სტრუქტურები მუშაობენ. იქ როგორც ნათელია ყველა გადაწყვეტილებებს იღებს ერთი ჯგუფი ხალხის ან ერთი ადამიანი, ხო? ხო, ამიტომ, რადგანაც ეს ამთავარი, რადგანაც ეს იციან, ესე იგი თქვენ გაქვთ ძალიან ძლიერი არგუმენტები დაუმტკიცოთ თქვენ მოსამართლეს, რომ აი მე ვერ მივაღწიე ესე სამართალს იქ, ვერ დავიცავი ჩემი თავი და თქვენი მესიჯია, თქვენი ისტორიის, რომ აი მე აქ ჩამოვედი იმიტომ, რომ აი მე მინდა რომ კანადამ დამიცას. იმიტომ რომ იქ არ მაქვს ამის შესაძლებლობა. იმიტომ რომ იქ სხვანაირად მუშაობს სახელმწიფო. იქ არის ესეთი სისტემა. აი მოშლა და გადა.
კეთილი, ესეთი არასტანდარტული შეკითხვაა, ზოგადად ჩვენ ესეთ რაღაცეებს არ განვიხილავთ, მაგრამ მაინც გავაჟღერებ, იმიტომ რომ შეიძლება გავცეთ პასუხი ამ ადამიანს. აა, ამერიკაში ვისწავლე ბარბერ სკოლაში, მაქვს ლიცენზია ამერიკული და სერტიფიკატი, შესაბამისად ამერიკული. კანადაში შეძლო ბარბერშოპის გახსნას. არ ფიქრობ ვიცი რომ კი. რამდენად ჩვენთან იცით უყურეთ რა საქმე. ხო, პასუხი არის ესეთი. არის პროფესიები, სადაც აუცილებელი არა ამერიკაში იყო, არის ადვილად კონვერტირებული პროფესიები და ნაკლებად კონვერტირებული პროფესიები. მაგალითად, ყველაფერს მაგალითად ძნელად კონვერტირებული ესა ექიმის პროფესია. ეს არის იურისტის პროფესია. აქ რომ მიგიშვან სასამართლომდე, უნდა ჩააბარო გამოცდები, რომელსაც მჰმ. აბარებენ ყველა, ვინც ამთავრებს იურიდიულ სკოლას აქ. აქ რო გახდე თარჯმანი, მაგალითად სასამართლოსი, როგორც მე, უნდა ჩააბარო სპეციალური გამოცდები და უნდა აკრიფო საკმარისი რაოდენობა ქულების. აი ესე რო აი მე ლაპარაკობ ინგლისურად ეგრე არ უნდა ჩააბარო გამოცდა. ესე იგი, აი მე ერთ-ერთი პროფესიით ვარ მომარაგების სპეციალისტი, ტენდერების სპეციალისტი. მე ძალიან ადვილად გამოცდების გარეშე მიმიღეს მე კომპანიებში, იმიტომ რომ მე მუშაობდი ბრენდულ კომპანიაში. თუ თქვენ მაგალითად მუშაობთ საქართველოში ან სადაც ხართ, მერსედესში, ან ვოლვოში, ან გასაგებია მაგალითად საერთაშორისო რაღაც ხო, კომპანიებში. სადა. ეს იმას ნიშნავს და თუ თქვენ გაქვთ რეკომენდაციები, ეს იმას ნიშნავს, რომ დახანც იქ მუშაობდით მენეჯერად ან სპეციალისტად, თქვენ აკმაყოფილებთ კრიტერიუმებს ამ კომპანიების. ეს იმას ნიშნავს, თუ მაგალითად Ford-ში, როგორც მე მუშაობდი რუსეთში Ford-ში, აქაც Ford-ში დავიწყე მუშაობა და ძალიან ადვილად მივიდა. აქ მნიშვნელობა აქვს რეკომენდაციებს უფრო ვიდრე დიპლომებს. დიპლომებს აქვს მნიშვნელობა, როცა შენ აი ახალგაზრდა სპეციალისტი ხარ, ამ შემთხვევაში კი და როცა უკვე შენ ხარ შემდგარი და გამოცდილი, მნიშვნელობა აქვს როგორ კომპანიებში მუშაობდი და რამდენად ეს ამ კომპანიების დასახელებები რაღაცას ეუბნებიან, მაგალითად, დამსაქმებელს კანადაში. რაც შეეხება ბარბერშოპს, ნუ ამერიკა და კანადა არიან ძალიან ახლოს ერთად. მე არ ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ძნელი რამდენადაც ვიცი, PSW worker, ხო? ეს სანიტარი, რომელიც უბლის მოხუცებს, ესე იგი, იმითი განათლება და ჭრის განათლებას. ეს დიპლომი კონვერტირებულია, ბარბერშოპის დიპლომიც კონვერტირებულია აბსოლუტურად. და არა მარტო იქა მე ვიცი რომ ხალხი რომელიც რუსეთში მუშაობდა პარიკმახერებად, აქაც მუშაობენ პარიკმახერებად. ამიტომ ეს ძალიან ინდივიდუალურია. ესე იგი, რაც უფრო რთული პროფესიაა, მით უფრო რთულია კონვერტირება. ეს ეხება ექიმებს, იურისტებს, აი ამ ძირითადად აი ამ პროფესიას, ხო? და რაც უფრო იქ უფრო ესე იგი, მნიშვნელობა აქვს შენ გამოცდილებას, აქ უყურებენ როგორ კომპანიაში, იმიტომ რომ გადაწყვეტილებას ღებულობს სახელმწიფო კი არა, გადაწყვეტილებას ღებულობს თუ შენ კერძო კომპანიაში მუშაობდი თვითონ დასაქმებელი. აი როგორ ჩათვლის საჭირო. ხო, გასაგებია. მე მგონი ნათლად გავეცით ხო, ეს ლოგიკურია პასუხი. აბსოლუტურად. აა, ხო, ესეთი შეტყობინებები ბევრია, უნდა გავაჟღერო. აჰა. პირადად თქვენ გეხებოთ, უბრალოდ თვითონ და შემდეგ კი შეკითხვას გავაგზავნე. ეს შეკითხვა არ არის. გამარჯობა ბატონო გიორგი, შეგიძლიათ პირადი ჩატი შეამოწმოთ Instagram-ზე. მადლობა თიკა, მოკლედ. გოგონა იცით მოგწერათ რა, თიკა, შეამოწმეთ. ჯეგი ნაცვალე ჯობია მომწეროთ მესენჯერზე, Instagram-ში მაქვს ჩემი ისა რა ქვია აკაუნტი, მაგრამ უფრო შევდივარ. უყურეთ, მე ხანდახან ვპასუხობ პირდაპირ, ხანდახან ვრეკავ, იმიტომ რომ არის ესეთი კითხვები, რომლებიც ჩემთვის უფრო ადვილია დავრეკო და აჰა. აუხსნა. აჰა. ხომ, ამიტომ ესე არის, ხო? და ზოგ კითხვებზე მე უკვე უპასუხე და ვეუბნები, აი ნახეთ ჩემი ვიდეო, რომელიც ხო ჩაწერილი იქ არის პასუხები. თუ ადამიანი დაჟინებით მაინც უნდა რომ გინდა თუ არა კიდევ აუხსნა ამ ადამიანს, მე ვეუბნები მაშინ კი ეს კონსულტაცია იქნება ფასიანი და აი როცა ეს ფულზე არ არის, იმიტომ რომ საქმე იმაში, როცა ვიძახი ფასიანია, ეს აჩერებს ძალიან დიდ ნაკადს. რომ გასაგები რომ ადამიანისთვის უფრო კომფორტულია რომ აი ესე ტეტ-ატეტ ველაპარაკო, გავცე კითხვებზე ჩემი პასუხები, მაგრამ ეს არის ჩემი დრო. ეს არის ჩემი შრომა და ნუ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ, ხო? ამიტომ რა თქმა თუ უნდა. რა აა
სპეციალურ ზარით შემოვიდა ხანდახან ხდება ესეთი რაღაცები პირდაპირ ხოლმე. მოკლედ, hello. ისმის ხო ჩემი ხმა? ისმის. მოკლედ კიდე ესეთი შეკითხვა არის, გამარჯობათ, მე მომივიდა ქართულიც მოვიშორეთ. თითქოს. მოგესალმებით, პიროვნება იმყოფება ამერიკაში ვიზით ჩასული, გამოუტანეს დეპორტი. ასევე აქვს კანადის ტურისტული ვიზა. კანადაში შესვლის დროს თუ შეუშვებენ ქვეყანაში. ნუ უყურეთ, მე ვფიქრობ, რომ არა. მიუხედავად იმისა, რომ ტურისტული ვიზა აქვს კანადის, მაინც არ შეუშვებენ? უყურეთ. საინტერესოა. პასუხი არის ესეთი. რატომაც ისმის, როგორც ეკეკო ჩემი ხმა, შეგიძლიათ რაღაც ვეღაცამ რო დამირეკა, ანუ ის ტელეფონით მაქვს და კომპიუტერზე გადაირთვა ხა უბრალოდ აქედან. ბოდიში ხარვეზი არის. ისედაც 45 წუთია გასული 15 წუთით გადავაჭარბეთ ლიმიტს და მე შეხვედრა მაქვს ზუსტად 15 წუთში, ასე რომ აი ამ კითხვაზე რო გავცეთ პასუხს ბატონო გიორგი და შემდეგზე გადავიტანოთ. ძალიან ბევრი კითხვა არის და მე ჩამოვწერ ამ კითხვებს და ამ ვიდეოს დაბლა იტვირთება ეს კითხვები და შესაბამისად დრო რო გექნება, აი გუში როგორც პასუხებდით, მოკლე პასუხები რო გავცეთ. ხო, პასუხი იქნება ესეთი. ესე იგი, თუ შემოვა აი მიწის გზით და ესე იგი ჩუმად და მე აქ ამოყოფს თავს. შეუძლია ჩაბარდეს, აი როგორც ყველა და ამის შემდეგ ის გადავა რეჟიმში, რასაც ქვია free removal risk assessment. თუ მაგალითად ესე იგი ამერიკამ მისცა დეპორტი და ესე იგი არის თავის ქვეყანაში საქართველოსშია კანადის ვიზით, ხო? მე მქონდა ესეთი შემთხვევა სხვათა შორის, როცა აქედან გაადეპორტეს ტყვილი და ეს გაიგო ესე იგი ამერიკის საელჩომ და ის ვიზა რომელიც ჰქონდათ მიცემული ამისთვის, ესეც გააკენსელეს. გესმით, ხო? მაგრამ თუ ეს ადამიანი არის მაგალითად ამერიკაში და შემოვიდა არალეგალურად აქ, კი, აქ რაღაცა დრო გააჩერებენ. აქ უნდა უბრალოდ დაიცვას თავისი თავი. აუხსნას რატო გაადეპორტეს და თუ პოლიცია, სასაზღვრო პოლიცია გადაწყვეტს, რომ ესე იგი ეს ადამიანი უნდა დავტოვოთ და აქვს ძალიან ძლიერი არგუმენტები, აქ დატოვებენ, მაგრამ ამის შესაძლებლობა არის ძალიან პატარა. ანუ კი ბატონო, როგორც ყველა გადმოდის ამერიკიდან და შემთხვევით ამოყოფენ ხოლმე თავს კანადაში, ეგრე უნდა გააკეთეს. მიუხედავად იმისა, რომ ვიზა აქვს ხელში, მოკლედ ამერიკის დეპორტი, როგორც მივხვდი, ნეგატიურად მოქმედებს ტურისტულ კანადურ ვიზაზე და იმიტომ რომ ერთი სისტემა აქვს, დიახ. ოკეი, საინტერესო იყო, აი ეს ნამდვილად არ ვიცოდი. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყველას. 48 წუთი ვართ ეთერში. როგორც ყოველთვის კიდევ გადავაჭარბეთ ჩვენს ლიმიტს, იმიტომ რომ კითხვები ბევრი არის, ბევრი ადამიანი გვიყურებდა. 35-30 კაცზე სულ იყო გაჩერებული. ყველას დიდი მადლობა. ბოდის გიხდით ყველას, ვისთანაც ვისი კითხვის გაჟღერებას ვერ მოვასწარი. არის ისეთი კითხვები, რაც მეორდება და მეც მიწევს ეს სკროლა, იმიტომ რომ ზოგი ეხლა შემოდის, ზოგს გამოტოვებული აქვს ამ კითხვებზე პასუხი და პირდაპირ ეთერში მოკლედ ესეთი პატარა ნიუანსები გვაქვს ხოლმე. დიდი მადლობა ყველას, ბატონო გიორგი, თქვენ ცალკე დიდი მადლობა და იმედი მაქვს ორ კვირაში ისევ შევხვდებით და გავაგზავნებთ ამ კითხვა-პასუხს. გავაგზავნებთ იგივე რეჟიმში კითხვა-პასუხში. მადლობა, დროებით, გემშვიდობებით ყველას. კარგად იყავით. ნახვამდის. ნახვამდის.